აბარა, ყოველ პარასკევს 5-ზე რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად საინტერესო სტუმრები, ცოცხალის შესრულება და ბევრი ახალი სიმღერის პრემიერა. ახლა მსურს წარმოგიდგინონ ჩვენი გადაცემის მორიგის სტუმარი, უნიჭერესი ქალბატონი, ქალბატონი გულიკო ღარიბაშვილი. დიდი მადლობა ჩვენთან მომწანებისთვის, საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის, მეც გმადლობთ, რომ მომიწვიეთ. გესალმებით. თქვენს დიდი მადლობა, ძალიან კარგ სიმღერას და ყველასათვის ნაცნობ სიმღერას, უბერებელ და უკდავ სიმღერას დავაპრემიერებთ დღეს. თქვენი შესრულებით აქვე მე მინდა აღნიშნო ისიც, რომ თქვენი ერთ-ერთი სიმღერა უკვე ჟღერს ჩვენს ტალღაზე და ჩვენმა მსმენელმა კარგად იცის ეს სიმღერა, სახელწოდებით მე შენთან მოვალ თქვენი შესრულებით. ჯერ მითხეთ, როგორ ხართ, როგორ განწყობაზე ბრზანდებით? უდარდელ განწყობაზე. უდარდელად ხართ. აბა რა, თქვენთან ვარ და უდარდელ განწყობაზე. კი, ისე არ დაიდარდა უკვე ძალიან ტალღაზე, რა თქმა უნდა. და ვაქტიურობთ ხო? ანუ ისე ვაპირებთ აქტიურობას და ვმუშაობთ რაღაც გარკვეულ სიმღერებზე. კი, თაკო, მე მეორეს უნდა გამეხსნა ახლა. აა, პაუზა გავაკეთე. და რამდე ხნიანი პაუზა გამოვიდა? ცოტა დიდი ხნის, ეს ოჯახური პირობების და გამო და ნუ რაღაც ესეთი მიზეზები მქონდა ობიექტური. და რა არის იცით, ახლა ჩემო შუმა მომცა ბიცკი, მინდა გითხრა. და ი როგორი სახით? ჩემო შუმა, ანუ ერთი პერიოდი რაღაცა ჩავიქნიე ხელი. მე მღეროდი ფილარმონიაში, სინთეზ შოუში 90-იან წლებში, მე კოსტა პეზნერის სექსტეტში მღეროდი, კიდე ნუ მოსკოვშიც იქ მოღვაწეობდი რესტორანში. და ამ ყველაფრის შემდეგ ახლა მეც მინდოდა მეკითხა, ხო საკმაოდ ისეთი რთულია აი ამ ყველაფერს რომ გვერდზე გადადე. გადავდე ხო, მეტყობა. აი როგორ შეგეძლოთ აი იმ რაღაცა პაუზის დროს აი ამ ყველაფრის გარეშე გეცხოვრათ, მოდით ასე ვიკითხავ სახში. ხო, მაგრამ როცა მიჩვეული ხარ რომ მსმენელი ყავს, მაყურებელი ყავს, ცოტა რთული იყო, მაგრამ დავძლიერდა ახლა. ერთ პერიოდი ვიყავი ცოტა ისეთი პესიმისტურ განწყობაზე და მე რა ჩემა ქალიშვილა მომცა ბიცკი და ძალიან დიდ მადლობელი ვარ მისი. და მიზეზი ის ხომ არ არის, რომ ბევრჯერ გამიგია საქართველოში არის ეს პრობლემა და ალბათ ეს ბოლო წლები არსებობს ის, რომ არ ფასდება ხელოვნება იმდენად, როგორც უნდა ფასდებოდეს და შეუძლებელია ფაქტიურად აი ამ სფეროთი რომ თავი გაიტანოს ადამიანმა, იცხოვროს. ეხ ეგეც არის. ეგეც ერთ-ერთი ფაქტორია. და რამდენხნიანი პაუზა გამოგვივიდა საერთო ჯამში? კარგად დიდხნიანი. წლები ალბათ, წლებია, დიახ. და ეხლა მოგენატრათ და ეხლა მომენატრათ. შვილმა როგორი სახით იაქტიურა ის, რომ აი დაუბრუნდით ამ ყველაფერს? Ну, ვცდილობთ რომ ნელ-ნელა თავის დავად, ეხლა ალბათ ეს კოვიდმა შეგვიშალა ხელი, ხოლორი წელია. კატეგორიულად მომთხოვა, რომ უნდა იმღერო. ის რომ ეს ნიჭი არ უნდა დაიკარგოს. კატეგორიულად მომთხოვა და მე მადლობელი ვარ მისი. მისი წყალობით ვარ აქ. მადლობა გიორგი მშვენიერაძეს პირველ რიგში და თქვენ, თქვენი წყალობითაც აქ რომ მომიწვიეთ. ძალიან მიხარია, ძალიან მართლა ბედნიერი ვარ. და მე ვეცდები პაუზა აღარ იყოს. ვეცდები კი არა, მაქვს უკვე გეგმაში რომ მომავალში უფრო მეტად ლამაზ და ახალ სიმღერებს შემოგთავაზე. დიახ. და სამომავლო გეგმებზე სანამ ვისაუბრებდეთ, მე ვიცი თქვენ მოგზაურობაც გიყვართ და იმ მოგზაურობაზე მე და ვისაუბრებ. ეხლა ხანია ვერ მოგზაურობ მე. სხვათა შორის მე ძალიან ბევრ თქვენ ვფიქრე რომ აი ავიღო ჩემი რუკზაკი და წავიდე, სამ უბრალოდ აქ ხო არის რაღაცები მოსაგვარებელი, თორე მე ძალიან მიყვარს. აი მოგზაურობასთან დაკავშირებით ორიოდე სიტყვით ძალიან ბევრ ქვეყანაში ვარ ნამყოფი. ყველაზე მეტად რომელი გიყვართ? მოგწონთ. ძალიან ბევრ ქვეყანაში ვარ ნამყოფი და ბოლოს დამამახსოვრდა ეგვიპტე, იცი, და იყო საოცარ ეგვიპტეში ვიყავი ერთკვირიანი საგზურით. შარმელ შეიხში ჩავედი და მე იქიდან ორი დღის მერე ტურ ოპერატორმა წაგვიყვანა სინას მთაზე ავედით. ეს იყო რაღაც ფანტასტიკური მოგზაურობა, მე არ დამავიწყებაც, ანუ რის თქმა მინდა, აი უამრავ ქვეყანაში ვარ ნამყოფი და ეს დამამახსოვრდა ძალიან თბილად და ძალიან მენატრება. და ვერ მივდი. ეს იყო ერთ-ერთი ბოლო მოგზაურობა. ბოლო მოგზაურობა დაიწყებოდა, ხო? ბოლო მოგზაურობა. და კონცერტების მხრივ თუ კონცერტები იყო ადრე, კი, პეზნერის სექსტეტში რომ ვიყავი, ფილარმონიაში როცა მუშაობდი. ეს უკვე აღარ არის. და რადგან ესე ძალიან გვიყვარს მოგზაურობა, აი დღეს რომ იყოს შანსი, საწახვიდოდით. ისე რომ იყოს შანსი, წავიდოდი. არა, ნუ ეგვიპტეშიც წავიდოდი და
მე პარიზში წავიდოდი. პარიზე? ხა. ხარ ნამყოფი პარიზში? გავლით ვარ ნამყოფი პრაღიდან. ერთ დღიანი გავლით. და რადგან სხვადასხვა ქვეყნებს და მოგზაურობას შევეხეთ, ძალიან აქტუალური თემა დღეს ემიგრანტობა. ჩვენ ძალიან ბევრი ემიგრანტი გვისმენს ყოველდღიურად. ჩვენი ეთერიდან ვცდილობ რომ მოვიკითხო ჩვენი ემიგრანტები, მოვეფერო მათ. და თქვენ თავად თუ გიფიქრიათ ემიგრანტობაზე? არა. მე არ შემიძლია ვერ წავალ დიდხანს. ანუ საქართველოს გარეშე. აი, მართლა ვერ წავალ დიდხანს ვერსად. ორი კვირა მაქსიმუმი და მე ვარ დასაბმელი, რომ აქეთ მინდა. არა. კარგი, და ბოლოს გია ყანჩელის როცა აყვავდა ნუში. როცა აყვავდა ნუში. თქვენებურ ვერსიას გავაჟღერებთ და უფრო დაწვრილებით რომ ისაუბროთ. მე ამ სიმღერას მღეროდი ადრე წლების წინ მუსიკალურ შესწავლებელში აკომპანიმენტის თანხლებით. ძალიან მიყვარს ეს სიმღერა, საერთოდ გია ყანჩელის ყველა სიმღერა, ყველა თლიანად შემოქმედება და ნუ რატომღაც ისეთი ჩემშია, ჩემია. გესმით, აი ჩემია და გადავწყვიტე ეს, ნუ და ვიმღერო და ვიმღერო. და ვინ იმუშავა ახალ ვერსიაზე, რომ სტუდიაში მოხდა? ეს ზაზა გოჩიტაშვილის სტუდიოში გავაკეთე ჩაწერა, არანჟირება გია მაჭარაშვილის. და ასე მოხდა თქვენთან მერე. ახლა დაპრემიერდება ჩვენს ეთერში და ესე იგი თქვენი შვილის აქტიორობიდან გამომდინარე, ქაბატონ გულიკო ღარიბაშვილი ისე შეეცდება რომ გაახაროს თავისი მსმენელი და მაყურებელი. საომავლოთ. გვაქვს კიდევ რაიმე პროექტზე დაწყებული მუშაობა? კი, მაქვს. ესე იგი ამ წელს მაქვს ერთი ორი სიმღერა კიდევ გეგმაში. სიმღერა. სერიოზული სიმღერა. არ ვაპირებთ გაჩერებას, ვინ აქტიორებს. არ ვაპირებთ. ძალიან კარგი. დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მე დაგემშვიდობები საუკეთესო სურვილები და გავაჟღეროთ სიმღერა, როცა აყვავდა ნუში. უკვდავი. დიდი მადლობა თქვენ. და მადლობა თქვენ. ბევრი წარმატებები და მეც როგორც თქვენი შვილი, მეც ასევე მოგიწოდებთ რომ მიაქტიოროთ და გაახაროთ ყველა ის ადამიანი, ვისაც უყვარს და შეიყვარებს თქვენს შემოქმედებას და პირველ რიგში გაიხაროთ საკუთარი გული, იმიტომ რომ ძალიან რთულია, როცა გიყვარს შენი საქმე და რაღაც გარკვეული მიზეზების გამო არ გაქვს საშუალება იმისა, რომ მაქსიმალურად დაიხარჯო. და იმედი მაქვს ეს პერიოდიც დადგება. ასე რომ მადლობ. ხელოვნება უფრო მაღალ საფეხურზე დაფასდება. იმედია. მეც მაქვს იმედი. ოღონდ არ ვიცი ხა იქამდე თუ მივახწევა, ოღონდ არ ვიცი. აა, როგორ გიკადრებათ, ყველაფერი კარგად იქნება. შეგიძლიათ მიმართოთ თქვენს ოჯახს სმენელს და შემდეგ გავაჟღეროთ სიმღერა. ყველანი მიყვარხართ. ჩემი შვილი მიყვარს პირველიც, ჩემი შვილი ჩემთვის პირველ ადგილზეა, ყოველთვის იყო, არის და იქნება. მე დანარჩენი ყველა. კარგი, დიდი მადლობა. ქალი შვილი მყავს, ამიტომ ძალიან კარგი. მოკითხა თქვენს ქალი შვილს და მადლობა მას რომ აი იაქტიურა ის რომ ჩაიწერა სიმღერა, რომელსაც დღეს მოვისმენთ. მადლობა კიდევ ერთხელ დაგემშვიდობებით. ესე იგი, როცა აყვავდა ნუში გია ყანჩელი და ზე სტუდიაში ჩაიწერა სიმღერა და გაჟღერდება ჩვენს უდარდელ ტალღაზე გადაცემაში რადიო დუეტი თაკომელიკის შვილთან ერთად ექსკლუზივის სახით.